გამარჯობათ მეგობრებო. Მოკლედ დღევანდელ ვიდეოში მინდა მოგიყვეთ ჩემი 1-2 კვირის წინანდელი გამოსტილების შესახებ, რომელიც მაინც სასიამოვნო თემას არ უკავშირდება და ნუ ხო ნაწილმა უკვე იცით თვითონ ვიდეოს სათაურიდან რომ ევილის ჩარჩო რაღაცნაირად გაიბზარა. Ვფიქრობ რომ ეს გამოსტილება ბევრ თქვენგანს დაეხმარება და ასევე რაღაც რამდენიმე დეტალი იყო რაც მე მანამდე არ ვიცოდი თვითონ კარბონის ჩარჩოების შესახებ ბევრი რაღაცა შევიტყე და ასევე მოკლედ მოგიყვებით რა ხდება მაშინ როცა ველო მოყარულ შეიძლება ყველაზე საშინელი რაღაცა დაემართოს ჩარჩოს გაბზარვა გატეხვა იქნება ეს ალუმინის ჩარჩო თუ კარბონი ამ შემთხვევაში მე კარბონზე გიამბობთ და მოკლედ დავიწყოთ არაფერი განსაკუთრებული მე და ზალი ვიყავით გასულები საბაგიროსთან ველოსიპედი მივაყენე თუ არა მაინც ანუ დაემთხვა იმ ხარეს რომელიმ ხარესაც ჩანდა ეგრეთ დავაყენე და მოკლედ შევამჩნიე რომ რაღაც უცნაური შავი ბზარისავი თქონდა მოკლედ მაგ ადგილას ზუსტად top tube-ის შუაში ნუ თავდაპირველად ვიფიქრე რომ მეთქი ალბათ ნუ ჩვეულებრი რაღაც სადღაც ალბათ რაღაცა მოხვდა ტოტიან რამე და უბრალოდ საღებავი არის გაფხაჭნილი მეთქი მოკლედ ხელითაც ცოტათი დავაწექი იმ ადგილს და მოკლედ დეფორმირებული იყო რეკადი იყო ეს ნაწილი და ეს აშკარად უკვე იმის ნიშანი იყო რომ ჩარჩო ნუ გაბზარული იყო იმ ადგილას ნუ ანუ ყველაფერი მოხდა მოკლედ ისე რომ არ ვიცოდი რამ გამოიწვია ესეთი ბზარი თან ესეთი მნიშვნელოვანი ადგილა საკმაოდ დიდი ბზარი იყო რაღაც პატარა არა და ნუ პირველ რიგში ეგრევე ვფიქრობ იმაზე თუ მაგ თუ არა ამ კონკრეტულ ჩარჩოზე გარანტია ვინც არის ეს თემად გეტყვით რომ მოკლედ ევილის ჩარჩო მე დაახლოებით წელიწადს ნახევრის წინ ან ერთი წლის წინ მე მგონი შევიძინე ონლაინ გამოვიწერე ერთ-ერთი საიტიდან ახალი ცალკე ვიყიდე ჩარჩო და შემდეგ ფრიდან დავაწყე შევედი თუ არა იმ საიტზე საიდანაც გამოვწერე ნახე რომ ევილის ჩარჩოებზე მათ ქონდა 3 წლიანი გარანტია და ზოგადად ევილი თავისი დისტრიბუტორების მიხედვით სადაც ყიდის არ აქვს მნიშვნელობა ახალ ჩარჩოს თუ ყიდულობთ გაქვთ 3 წლიანი გარანტია ნუ ეგრევე მიუწერე ევილს რომ მეთქი ესეთი შემთხვევა ყველაფერი იქ აუხსენე წარმოდგენა არ მაქვს საიდან გაჩნდა თქო ნუ მართლა გულწრფელად არ ვიცოდი იმ მომენტში საიდან შეიძლება ესეთი რაღაცა მომხდარიყო არაფერი არ ეტყობოდა რა კარგით ეხლა მოდი ცოტა სხვა ადგილას გადავინახოთ და გეტყვით შემდგომ ევილის ოფიციალური საიტიდან რა პასუხი მივიღე ამ ჩემს კონკრეტ მეუზე ესე იგი ველოდებით რას მოწერს ევილის წარმომადგენლობა გარანტიის შესახებ პირველივე მეუზე მითხრეს რომ ესე იგი ეს კონკრეტული დაზიანება არავითარ შემთხვევაში არ იქნებოდა წარმოებიდან გამომდინარე. ანუ ბრაკი ჩარჩო ეს ნამდვილად არისო, თვითონ როგორც მითხრეს, ეს შეიძლება და აუცილებლად ყოფილიყო გამოწვეული რაიმე დაზიანებიდან, ან დაცემიდან, ან რაღაცა ნივთის დარტყმიდან, ან მოკლედ რაღაცა გარკვეული ძალის ზემოქმედებიდან. არავითარ შემთხვევაში ეს თვითონ ჩარჩოს ბრალი არ იქნებოდა. გარანტია რასაც ქვია, რომ ანუ ჩარჩო გაგიფუჭდა და მაშინვე შენ ჩარჩოს გააგზავნი და ახალს გამოგიგზავნი სრულად უსასყიდლოდ. ეს არის რასაც გარანტიას ვეძახით და ამ კონკრეტულ შემთხვევაში წარმოების შედეგად გარკვეული დაზიანება თუ აქვს ჩარჩოს, ამ შემთხვევაში ანაზღაურებს холод ამ შემთხვევაში ანაზღაურებს ევილი და ამ შემთხვევაში მოქმედებს გარანტია. ცადე ამეხსნა, მეთქვა რომ ეს ჩარჩო მოკლედ არავითარ შემთხვევაში ვერ უკავშირებდი ვერანაირ დაცემას, ანუ არანაირი ძალა არ ყოფილა ზემოქმედებაში, რომ მე ვარ холод ერთადერთი ოუნერი. მაგრამ მოკლედ საბოლოო დასკვნამდე როგორც თვითონ მივიდნენ ესე ამიხსნეს რომ ანუ როცა არის თვითონ ევილის წარმოების ბრალი რომ მაგიტომაც დაზიანდა ჩარჩო და არ უნდა დაზიანებულიყო ხდება მოკლედ ვერტიკალურად ზიანდება და ისე იყოფა და ამ შემთხვევაში მოკლედ ერთი ადგილიდან ვრცელდებოდა ეს დაზიანება და მიიკლაგნებოდა სხვა მიმართულებით პროფილს მიუყვებოდა მოკლედ რაღაცნაირად ეს მათთვის ნიშნავს რომ არის რაღაც გარკვეული გარე დაზიანებიდან გამოწვეული ნუ რა თქმა უნდა აქვთ მათ რაღაც გარკვეული გამოსტილება ალბათ ამ კონკრეტულ ჩარჩომდე ბევრი დაზიანება უნახავთ თვითონაც რა თქმა უნდა ტესტავენ ბაიკებს დაზიანებაზე და ნუ მოკლედ ეს ცოდნა მათ ჰქონდათ საბოლოო ჯამში გარანტიის თემა არ გამოვიდა შემთხვევაში თუ რაიდერი აზიანებს ველოსიპედს ესე ეძახიან თვითონ crash replacement-ი ქვია ესეთ რაღაცას ანუ როცა გარკვეული დაცემისგან ჩამოვარდნისგან არ აქვს მნიშვნელობა რაღაცნაირად ისეთი რაიდერის გამო დაზიანდა ჩარჩო ამ შემთხვევაში კონკრეტული ნაწილი რომელიც დააზიანეთ ამ ნაწილს უგზავნით და ფასდაკლებულ ფასსა თვითღირებულებით გიგზავნიან უკან ანუ გარკვეულწილად ეს თქვენს საფულეს მაინც დაარტყავს მაგრამ მნიშვნელოვნად ნაკლებად ვიდრე მთლიანად ახალი ნაწილის ან ახალი ჩარჩოს ყიდვა
Ну, ეს იყო მოკლედ რა გადაწყვეტილებაც, რა გზას შემომთავაზეს ბევრი მიწერმოწერის მერე. Ну, დაახლოებით 25 მეილი მივწერე და იმის ახსნით და დარწმუნებით, რომ ნამდვილად არისო მოკლედ შემბრალი და ვერ უკავშირებდი ვერანაირ დაზიანებას. ხო. Twins amas geunebit, imtoro martla ese iqo, anu. Rodesats megobreba moklet eset zvirian velosipeds qidulobt, romelits eset ekstremalur pirobebshi una atarot, una gaiaro eseti damangreveli reliefi, kvebi da sastsaulebi moklet. Anu, ratkmaunda, zalyan khshirad mogitsevt, shedegad estumurot velosakhelosno es bevri natsili gaupushteba. Amisis una iqot mzata. Chveulebri momentia mountain bikeris tskhovrebashi, ro man unda sistematiurad mouaros tavis velosipeds. Агрессиული ტარება მოკლედ იწევს საბოლოო ჯამში იმას, რომ დროთა განმავლობაში ნაწილები არის გამოსაცვლელი. ნებისმიერი მოძრავი ნაწილი დროთა განმავლობაში ცვდება. ამას ვერ გაიქცევთ. ჩარჩო არის, ну, ყველაზე ბოლო ნაწილი, რომელიც წესით გამოდის ხოლმე მწყობრიდან. Da არ ვიცი რამდენად უნდა ადამიანმა გააკეთოს გათვლა იმაზე, რომ რაღაცა დროის შემდეგ, ну, კარგი, შეიძლება 5-10 წლის შემდეგ ჩარჩოც დაზიანდეს, მაგრამ არა 1-2 წელიწადში, ხომ? Da აი ესეთი გაუთვალისწინებელი შემთხვევების დროს ძალიან კარგია, როცა ყიდულობთ ახალ ჩარჩოს ან ახალ ველოსიპედს, რომელსაც თან მოყვება გარანტია, რომ ყოველ შემთხვევაში ხართ თან დაზღვეულები. Ანუ ამ შემთხვევაში მე ვილმა შემომთავაზა ესეთი გადაწყვეტილება, რის შედეგადაც, ну, ასე თუ ისე მაინც ნორმალური იყო. Წარმოიდგინეთ, რა იქნებოდა, რომ ყოლოდა ნახმარი ველოსიპედი ნაყიდი ყოველგვარი გარანტიის გარეშე, როგორც უმეტესობა დღეს ყიდულობს და წარმოიდგინეთ მსგავს ველოსიპედს, რომ მოსლოდა ესეთი რაღაცა. Აი, მაგ შემთხვევაში ხო ნაღდად სულ ახალი ველოსიპედი იქნებოდა საყიდელი. Ebles მე ვერ დავაბრალებდი, დაუნჰილის დონის ჩარჩო არის სიბყარით და მოკლედ, რა ვიცი, რემპეიჯზე გამოდიან და ისეთ დატვირთვებს გადის ეს ველოსიპედი, რომ წარმოუდგენელია, რომ რაღაც ისეთი რაიდისგან დამართო ეგეთი, რომ აი ეგრე მარტივად გატეხო. არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, წაქცევებს და იქე ხა ხეშტუში ახეთქე და ქვას თუ დაახეთქე, რა თქმა უნდა, გაფუჭდებოდა, მაგრამ მსგავსი რამე მოკლედ არ ყოფილა. აუცილებლად უნდა გამერკვია, რამ გამოიწვია ეს და საბოლოო ჯამში გავარკვიე კიდევას და დარწმუნებული ვარ, თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ ნამდვილად მაგისი ბრალი იყო. ეხა მოდით ისევ გადავინაცვლოთ სხვაგან და მაგ საინტერესო ნაწილსაც მოგიყვებით, რომ თქვენს შემთხვევაში თქვენ გაითვალისწინოთ ესეთი რაღაცები. ბოლოს გეტყვით კიდევ, როგორ დასრულა ეს ამბავი, საით მიდის ლევალაინსი და მოკლედ მომდევნო ვიდეო რაზე იქნება. Ebilis ganpasuxi miwiget, gasagebia ra variantis guak, rom movagvarot es charchos tema. Magram nu esegi mains vsilob gavigo, ra daemartam charchos, imetoro zogadad aris ert-erti qvelaze zlieri tavis kategoriashi. Shevedi ubralo ert-ert uskhouri velo saitis, zalyan snobilis mbr.com velos gagigia albat mand. Და ანუ ფორუმი გავხსენი, მოკლედ დავწერე, რომ ესეთი რაღაცა შემემთხვა, მოკლედ მაგაზე გავმართეთ დისკუსია, თუ რა შეიძლება და გამოიწვია ესეთი დაზიანება. ყოველმა მეორემ თუ არა, მესამე მაინც მითხრა, რომ ძალიან ანუ პირდაპირ გეტყვით მოძრავს რა დაწერეს, რომ ეს ძალიან გავდა clamp crushs, რაც ნიშნავს, თუ გინახავთ ველო სახელოსნოებში სპეციალური ველო სადგამი რაც არის, მაგაზე რომ დაამაგრებენ ხოლმე, ჩარჩოს კიდებენ და ძერმედა ძლიერი მოჭერის შედეგად შესაძლებელია გატეხილიყო. Ну, ეს ერთი. ეხლა ამას ემატება ის თემას, რომ ბევრმა დაწერა კიდევ ის დეტალი, რომ ევილს რომ დავაკვირდეთ, ევილის ჩარჩოს ზუსტად იმ ადგილას, სადაც ბზარი გაჩნდა, მაგის ქვეშ აქვს კაბელების დამჭერი, რომელიც არის მთლიანად ძალიან ძლიერი სრულად კარბონის დამჭერი არის, ანუ სიღრუე მაგ დამჭერს საერთოდ არ აქვს. Плюс ის ბზარი, სადაც გაჩნდა, ზუსტად მახსოვს, რომ იყო ეგეთი შემთხვევა ერთ-ერთ სახელოსნოში, ხელოსანმა დაკიდა ზუსტად მაგ ადგილას რამდენჯერ მე. თანას ერთხელ არა. ხო, ეხა ეგ მეორე თემა არის, რომ რა თქმა უნდა, ნუ ისე ძალიან როგორ უნდა მოეჭირა, რომ ეს დაზიანებულიყო, ხო? ხო, აუცილებელი არ არის, რომ ძალიან ძლიერად მომხდარიყო ეს დაჭერა, მაინც და მაინც მაგ კლემპის, ანუ მაგ დამჭერს ისე მოეჭირა top tube-ისთვის, რომ მაინც და მაინც ჩაეტეხა. მაგრამ აქ მეორე მომენტი არის. ელი ეს წონა ძალიან დიწნევა შექმნიდა კონკრეტულად მაგ კაბელების დამჭერზე. პლუს თუ ხელოსანმა იმუშავა ბაიკზე პარალელურად,
ბორბალი მოხსნა რაღაცა რამდენიმე ბოლტს დაუჭირა ის ძალა რომელიც მან ბოლტზე იხმარა იმ კონკრეტულ წერტილში ანუ იმ კლემპის დამჭერზე და განსაკუთრებულად კიდევ კაბელების დამჭერზე ის ძალა კიდევ ბევრაძლიერად მხრიდან გამომდინარე ბევრაძლიერად გაძლიერდებოდა და უკვე საკმარისი აღმოჩნდებოდა ლოგიკურად რომ აი ამ აგიმას მოკლედ შქვევიდან მიწოლილი იყო და მთლიანად ჩაეტეხა და პატარა ბზარი გაეჩინა მოკლედ მაგ კარბონში მთლიანად თოფთოფში შემდეგ მოკლედ ეს თემა როგორც გავიგე და ამდენმა ადამიანმა რომ დაწერა რომ შეიძლება ამას გამოიწვიაო მერე ნუ დამატებითი რისერჩი გავაკეთე აღმოჩნდა რომ მეგობრებო კარბონის ჩარჩო არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაკიდოთ კლემპზე თვითონ ჩარჩოთი. ერთადერთი მეთოდი როგორც უნდა ხელოსანმა დაკიდოს არის სკამის შტირი. ყველა პროფესიონალური უცხოური სახელოსნო ინახავს ხოლმე სკამის რკინის შტირს, ან დროს ცვლიან ხოლმე მას აყენებენ და ესე აკეთებენ ხოლმე. გადახედეთ ნებისმიერ Dream Build-ის ვიდეოს, ნახავთ რომ კარბონის ჩარჩოები ყოველთვის სადგამზე არის დაკიდული სკამის შტირით და არა ჩარჩოთი. ეს რა თქმა უნდა ვცდილობა მანქანის სამაგრზეც. არავითარ შემთხვევაში კარბონის ჩარჩო არ დაკიდოთ აი ეს სწორ სამაგრეზე. კაცმა არ იცის რა შემთხვევაში შეიძლება კარბონს ისე დააწვეს ეს სამაგრი, რომ საბოლოო ჯამში ჩარჩო გაბზაროს. ზოგადად მოკლედ კარბონი არის ძალიან სპეციფიური მასალა, რომელიც არის ძალიან მყარი სპეციფიურ მიმართულებაში. შეიძლება თვითონ როგორც ველოსიპედის ხრივ დიდი დროფიდან ჯაფიდან ბოთმაუს გაუძლოს, მაგრამ საკმარისი იყოს რაღაცა სუსტად მილას, აი ეგეთმა არა გათვლილმა და არა ადეკვატურმა ძალამ ესე მარტივად დააზიანოს მთლიანი კონსტრუქცია. ამის შემდეგ მე თვითონაც მომოკლედ მივედი ჩარჩოს მეგად გატეხილ ჩარჩოს კიდე შევამოწმენ და ქვევიდან მივაწექი და ნუ ხო ზუსტად პირველი დაზიანება მოკლედ ის კაბელების დამჭერის დეფორმირებდა და ძალიან ლოგიკური იყო რომ სავარაუდოდ მართლა მაქედან გაჩნდა ეგ ბზარი. მთლიანად დავშალეთ, წინასთან კუთხედი გამოვაცალკევეთ ყველაფრისგან, თოპკეფები აბსოლუტურად ყველაფერი მოხსენის რომ დარჩენილიყო ცარიელი რო კარბონი რაც არის და როგორც მოკლედ ევილო ამითხრა იმ ინსტრუქციის მიხედვით ეგრე მოვიქეცით და გაუგზავნეთ მოკლედ შეერთებულ სტატებში ეს ჩარჩო. სულ მალე 4-5 დღეში ახალი ნაწილი, ანუ ახალი წინასთან კუთხედი ჩამოვა და მე მგონი მომდევნო ვიდეოს დავიწყებთ ახალ განახლებულ კუდრეთი და მდგარ ევილით. მეორე ვარიანტი იყო ესეთი. ბევრს გაგიგიათ ალბათ კარბონის შეკეთების შესახებ. ალუმინის ჩარჩოსთან შედარებით მარტივი არის კარბონის შეკეთება. მაგრამ აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი. კარბონი რომ კარგად შეაკეთოთ, აუცილებელია კარგად იცოდეთ მასთან მუშაობა და ძალიან სიღრმისეულად შეისწავლოთ ის კონკრეტული დაზიანებული ადგილი. მოკლედ როგორც ნახე, ბევრი უცხოური სახელოსნო ამაზე მუშაობს და ძირითადი კარბონის შეკეთების პრინციპი არის ესეთი. ყიდულობთ რაღაც გარკვეულ ზომის დაახლოებით დაამხელა აჭერ კარბონს, რომელიც ჯერ არის დრეკად მდგომარეობაში და მოყვება სპეციალური კარბონის წებოები ეპოქსიდის სახეობის, ეპოქსიდ რეზინი და მეორე ჰარდენერ. ამ სითხეების გამოყენებით, ამ წებოების და თვითონ აი ამ ლენტის გამოყენებით უხეშად მოკლედ ერთ ზედაპირ კარბონს გადააჭერენ ხოლმე, გადაუჭერენ. ანუ ეს პროცესი მოიცავს ჯერ საღებავის აცლას, შემდგომ აი ამ თელ პროცედურას, შემდეგ გამაგრებას, დაწეპებას და შემდგომ თავიდან გადაღებას. და სიმართლე გითხრათ, ვიზუალურად ისეთი ნამდვილად აღარ იქნება როგორც მანამდე. იქნება თუ არა ისეთივე მყარი როგორც თავდაპირველად, კი, იქნება ისეთი მყარი თუ პროფესიონალი გააკეთებს. ინგლისში არსებობს სპეციალური ქარხანა, რომელიც მუშაობს კარბონის შეკეთებაზე, ხშირად გზის ველოსიპედები წყდება ხოლმე კარბონის, იმიტომ რომ მათ უფრო მოკლედ არ აქვს ამორზატორები და უფრო ხშირი და წვრილი კარბონის დეტალები აქვთ, ისინი უფრო ხშირად წყდებიან ხოლმე. ძირითადად მუშაობენ მაგაზე. სპეციალური კომპიუტერით სტრეს ტესტით სწავლობენ რანაირი დაზიანება და სად არის ზუსტად ის ბზარი კარბონში და ადეკვატურად შესაბამისად ღებულობენ გადაწყვეტილებას როგორი სახით, როგორ დააწებონ და შემდეგ იცი ამუშავებენ ამ დაწებებულ ადგილს, რომ ის არის ნუ იდეალური ვიზუალურადაც და შესაბამისად ისეთივე მყარია, როგორც ის იყო თავდაპირველად დაუზიანებელი. ო, ნუ საქართველოში ესეთი ტექნოლოგია რა თქმა უნდა არ არის და სიმართლე გითხრათ, საკმაოდ ზვირიც ჯდება კარბონის შეკეთება. ვერ ვიტყვი რომ ეს იაფია თქო. იყო ესეთი ვარიანტი, რომ გამომეწერა კარბონის შესაკეთებელი ქიტი.
სადაც შედიოდა ეს ნაჭერი და ესეთი ორი წებო. შევაკეთებდით, მაგრამ არ მეწოდინებოდა რამდენად კარგად შევაკეთეთ. Плюс ვიზუალურად დავამახინჯებდი ველოსიპედს და მე ეჭება შემდეგ ისე იგივე ფერზე შეგვეღება, არაფერისას ახლა არის ეს ველოსიპედი, მაგ ფერს მე მგონი აქ ვერ დავსვავდით ზუსტად. Და შესაბამისად, ნუ ღებლაც ძვირი დაждდებოდა, ამის შეკეთებაც ძვირი და შემდეგ ნუ წარმოიდგინეთ ყოველ რაიდზე უნდა მე ნერვიულა კუსტების ქედზე 60-ით წეცა ეგეთი დაწებებული ჩარჩოთი ნუ როგორია, ხო? Რა თქმა უნდა, მეგობრებო შევარჩიე ეგ ვარიანტი, რომ ჯობდა ისევ ეგ ნაწილი მეყიდა ივლისგან და 7-9-ას შეგვეკეთებინა ჩარჩო. Და ეს იყო მოკლედ ჩემი მიზანი, რომ ჩამეწერა ეს ვიდეო. ძალიან მარტივად თქვენ შეიძლება თქვათ კარბონის ველოსიპედი, შეიძლება არ იცოდეთ, რომ არ შეიძლება მისი აი მსგავსი მოპყრობა, რომ ან ელემენტარულად ქრომზე რომ არ უნდა დაკიდოთ, ძალიან მარტივია, სხვებმაც არ იცოდნენ. ყოველ შემთხვევაში ეს ვიდეო ვისუყურეთ, გესაგებად რომ არავითარ შემთხვევაში ესეთი რაღაცა არ უნდა გააკეთოთ. Карбонს უნდა მოუვაროთ, გაუფრთხილდეს და გახსოვდეს, რომ ფარი ნივთიერება ძალიან კარგია, იდეალურია ველოსიპედებისთვის, მაუნთინ ბაიკინგისთვის, მაგრამ არის მყარი ძალიან სპეციფიური მიმართულებით. ეხლა ვიღაც ვიღაცას კითხები გაგიჩნდებოდათ, ეს რა ადგილას უყოფები? სადვარ? დღევანდელ ვიდეოში მაგას ვერ გეტყვით, ჯერჯერობით შემიძლია მხოლოდ ის გითხრათ, რომ კი ეს ველობილი კი არის, უნდა დაელოდოთ მაგ ვიდეოს, რომელიც შევა მომდენო იყოს, თან შეიძლება იმის მომდენო იყოს. თუმცა ნამდვილად ყველაფერს ძალიან მალე გაიგებთ და ამისათვის არხი უნდა გქონდეთ გამოწერილი. ეს ვიდეო თუ მოგეწონათ, დალაიქეთ და ბოლოს როგორც ყოველთვის დროებით გამშვიდობებით. მოულოდნელად შეხვედრამდე.